მოგესალმებით. გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემათა ციკლი. აგეოგრაფიაზე მინდა გესაუბროთ და რა თქმა უნდა, წინა გადაცემაში ვისაუბრე მე შუშანიკის წამების გარშემო, თუ რა ხდებოდა იმდროინდელ საქართველოში, როგორი პოლიტიკური გარემო იყო, ყველაფერზე თუ ვინ იყვნენ მშობლები. შუშანიკისა და ვარსკენ პიტიახშისა და როგორი დიდი დამსახურება ჰქონდათ მათ თავიანთი ქვეყნის წინაშე და მოდით ახლა გავშალოთ ეს თემა და სანამ გავშლი ამ თემას მინდა ძალიან აქტუალურ თემას შევეხო. საერთოდ ხე ფესვებიდან იწყება. ხეს რომ ფესვებს გადაუჭრი, ის ხე ძალიან მალე წამოიქცევა. ფესვებიდან, ზნეჩვეულებიდან, კულტურიდან, ადათ-წესებიდან მოდის ჩვენი ქვეყანა. და მე მგონი მიმიხვდით, რომ 1500 წლოვანი ისტორიის შეკვეცა, გადასხვაფერება, რაღაცნაირად მცირე მოცულობის ნარკვევად, ნაწარმოებად გადაქცევა, ეს არაფრით არ შეიძლება. ეს არის კუთვნილი ქვეყნისა და ეს არის მემკვიდრეობა ქვეყნისა. ამიტომ კულტურული მემკვიდრეობის ასე ხელისხლება, როგორც ჩვენ გვინდა რომ გავამართლოთ, რომ თურმე ძალიან რთული ყოფილა, აი ამ ვრცელი ნაწარმოებების შესწავლა, ეს არავითარ შემთხვევაში არ არის გამართლებული. იმიტომ რომ კიდევ ამბობ, ხე ფესვებიდან იწყება და ჩვენ ეს ფესვები არ უნდა გადავჭრათ. როგორ არ უნდა იცოდნენ ბავშვებმა ტაო კლარჯეთის, ოპისას, ოშკის, ზარზმას ისტორია, ვინ იყო გრიგოლ ხანძთელი. მარტო გრიგოლ ხანძთელი იყო ესა და ეს ადამიანი და მორჩა იმის იქით რა გააკეთა, თუ როგორი მდგომარეობა იყო იმ დროინდელ საქართველოში, რომ ავარქმნილი ქვეყანა თავიდან აღორძინა არაბებისგან დაქცეული. ან რას უშვებით იმ ძეგლებს აბოს ტაძარი რომ არის მეტეხთან? რას ვეუბნებით იმ ბავშვებს, რომლებიც აი ამ ისტორიით უნდა იკვებებოდნენ, ამ კულტურული მემკვიდრეობით? რომ იცით რა, ახლა თქვენ ეს ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად რომ გადაგეტვირთ გონება, ახლა უნდა მოხდეს ისეთნაირად, რომ თქვენ უნდა შეგიმცირდეთ ეს ნაწარმოებები, მათი მოცულობა და სხვანაირად გაგიადვილდებათ. ისე და ძალიან გაუვადვილეთ ბავშვებს. ძალიან ბევრი რამეა შეცვლილი და სამწუხაროდ უარესობისკენ და არა უკეთესობისკენ, და ისენუ გავაკეთებთ, რომ ერის საგანძურს გადავაყოლებთ, აი ამ ახირებულებებს გადავაყოლებთ ისეთ ცრუღირებულებებს, რომელიც ჩვენ ქვეყანას სულიერათაც, მენტალურათაც და ფიზიკურათაც დაღუპავს. აი ეს მინდოდა მე თქვა მოკლედ. ახლა გავაგრძელოთ. თვითონ აგეოგრაფიაც განმარტე მე, რომ ორი მიმართულება აქვს მეთქი აგეოგრაფიას. ეს გახლავთ თვითონ წამება, მარტვილობა და ღირსეული მამების ცხოვრება, რომლებიც არაფრითარ ჩამოუვარდებოდნენ თავიანთი მოღვაწეობით მარტვილებს, იმდენად რთულ გზას გადიოდნენ ქვეყნის ასაყვავებლად. აგეოგრაფიას გააჩნია, ესე იგი გვაქვს აგეოგრაფიული ნაწარმოებები და ჰიმნოგრაფიული ნაწარმოებები. ჰიმნოგრაფიული ნაწარმოებები ლექსად, საგალობლებად არის დაწერილი, რომელიც ძირითადად ტაძრებში
სრულდება ახლა დავითის ფსალმუნების აგალობლები თქვენთვის ნაცნობია და მოდით ახლა ვისაუბროთ კიდევ რომ აგიოგრაფიას აქვს კიდევ სხვა მიმართულებები სამ ჟანრად სამ ეტაპად შეიძლება დაიყოს აგიოგრაფია განვითარების ძალიან დიდი გზები გაიარა მან რომ მოეღწია ჩვენამდე თავიდან იყო კიმენური რედაქცია კიმენური რედაქცია ეს იყო ძალიან მოკლე ვერსია ძალიან მშრალი ფაქტები წამებულთა ცხოვრებისა და შემდგომ მან განვითარება გაიარა და აი ამ განვითარების შედეგად დაიხვეწა ეს ფორმები, შეიძინა ლიტერატურული ფორმები, არამარტო ლიტერატურული ფორმები, ესთეტიკურათაც დაიხვეწა იგი და აქ უკვე წარმოჩინდა ადამიანთა ცხოვრება, ღირებულებები, მათი თვისებები, მათი ემოციური შტრიხები და აქ უკვე ნაწარმოებში, აგეოგრაფიულ ნაწარმოებებში ღირებულებები შეიცვალა და მოხდა ისეთნაირად, რომ მან ემოციურ დატვირთვასთან ერთად შეიძინა მხატვრული ღირებულებებიც. მხატვრული ღირებულებებიც კომპოზიციურად შეიკრა, ლიტერატურულად უფრო გაიმართა და ასე შემდგომ. ესე იგი, ვამბობთ, რომ დაიხვეწა მეთქი აგიოგრაფია და ეს კიმენური რედაქცია, ანუ მშრალი ფაქტები შემდგომ უკვე აი ასეთ მაღალმხატვრულ დონეზე განვითარდა. Და სამი საფეხური იყო და მოდით განვიხილოთ ეს სამი ჟანრი, სამი საფეხური. Ეს არის ტელეოლოგიური, პირველი ტელეოლოგიური, სადაც დროითი, სივრცითი, შემოქმედებითი საფეხური იყო, ასე ვთქვათ, ნაწარმოებში ნაჩვენები და ამ ხრივ გამოირჩევა სწორედ ჩვენი ნაწარმოების შუშანიკის წამება. შემდგომ ეს იყო სტრიფტიკული მოდელი, რომელსაც სამნაწილიანს, ანუ სამკარედიანს უწოდებდნენ, სადაც პირველად იყო შესავალი, ხოლო შემდგომ უკვე წმინდანთა ცხოვრება იყო, შემდგომ იყო უკვე ღვაწლი, ღვაწლის შესახებ საუბარი, წმინდანთა ცხოვრების ღვაწლის შესახებ საუბარი და აი ამ ხრივ გამოირჩევა ძალიან აბოსწამება. Და აბოსწამებაში იცით რომ არის ეპისტოლეები სამუელ კათალიკოსისა თვითონ ავტორის მიმართ, შემდეგ ავტორის საპასუხო წერილი და შემდგომ უკვე მოდის აბოს ცხოვრების და წამების შესახებ ისტორია და ბოლო მეოთხე თავი მთლიანად მის ღვაწლს და მის ღვაწლის შრომის განდიდებას და დაფასებას ეცხონება. ახლა ბოლო ჟანრი გახლავთ ციკლური ჟანრი. რას ნიშნავს ახლა ციკლური ჟანრი? ციკლური ჟანრიდან იყო ძირითადი ხაზი და აი ამ ძირითადი ხაზიდან გამომავალი ისტორიები, ეპიზოდები ძირითადად მიემართებოდა ამ ძირითად ხაზ ბირთვს, ცენტრს და ესენი იყო სხვადასხვა ეპიზოდები. ამ ხრივ არის გამორჩეული ძალიან გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში არის არაჩვეულებრივი ეპიზოდები, მარტო გრიგოლ ხანძთელისა კი არა, არამედ მისი მოწაფეებისაც და მათი მოწაფეთა ისტორია, ცხოვრების წარმოჩინება, ეგრეთ წოდებული ჩართული რომანული ეპიზოდებიც, რომლებიც უკვე არამარტო სასულიერო პირთა, არამედ საერო პირთა ცხოვრებასაც ასახავს, აი ამ მხრივ ძალზე გამორჩეულია და მიემართება ისევ იმ ბირთვს, იმ ცენტრს, საიდანაც ისინი გამოდიან, ეს არის თვითონ
Grigol Tan, anu Grigol Hansteli, Schaurebastan, Mimartuli, istorie, biromel, supro, mraval perovani, hteba, upro sa intereso, hteba, upro tat virtulia, da, mraval hriv. Didi informația scoatutis, da, mraval hrivaris sa intereso. Aest mindanta tschoureba schatajoris tu talak urtebi chuen evropuli kulturis nazarmoebebisatvis shemdeg es martviloba შეიცვალა უკვე ჩვეულებრივ წმინდანთა ცხოვრებით, რასაც ვერ ვიტყვით ჩვენ საქართველოზე, საქართველო ამ მხრივ გამონაკლისი იყო, მე-18 საუკუნემდე იწერებოდა ნაწარმოებები, იქმნებოდა ნაწარმოებები, რომლებიც ეხებოდა სწორედაც რომ წამებას, მარტვილობას, ადამიანებისა, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე გაწირეს სარწმუნოებისათვის. Da, ai es agiografiul linat armoebis principeps, gansasframs, ideu șemdegi etapebi. Es aris șemdegi sahe simboloebi, anu sahe ideebi. Da, ras nișnau sa ahla es sahe ideebi. Es nișnau da imas rom. Ადამიანთა, პერსონაჟთა, სახეების წარმოჩინება ხდებოდა სიმბოლოებით, სახე სიმბოლოებით, წმინდანების ცხოვრების გამომსახველი სახე სიმბოლოები იყო ყოველთვის მნიშვნელოვანი. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ადამიანი, ყველა პერსონაჟი იყო ყოველმხრივ Srul copili, arăt minda nebitski, șeizleba copili, unen, da i unen ciole brevi, adamia nebi, tavianti, naglova nebebit, tavianti, ragați emoțiuri, strihebit, adamia nuri, nebebit, bunebit, i unen rogorț, da debiti, se uar copiti. Aspecte bizarmomčeni, magram aist oret, amas gansa schrauta, esahe simbolul ebiro, mati si suste ebic, da mati rire bule bebic, ertmnișnelovani, gaehada, gaehadat, da carmoecina, taina hwebina, ta damiane bistuism, kithoelistuism. Ის რომ ისინიც ჩვეულებრივი მოკვდავნი იყვნენ ადამიანური საცდურებით, დაცემითა და აღდგომით. Და აგიოგრაფია ქმნიდა მეტყველ სახეებს. Და ეს მეტყველი სახეები ძალზე გამორჩეული იყო, რას ნიშნავს ახლა მეტყველი სახეები, ხო? Კომპოზიტორი ქმნის მუსიკას, მხატვარი ქმნის ნახატს. Მოქანდაკეც ასევე ქმნის თავის ნამუშევარს, ქვაში აქანდაკებს, ხო? Მაგრამ აგიოგრაფიული ნაწარმოებების პრეროგატივა რა არის? Მან უნდა იმეტყველოს, მან უნდა ეგრეთ წოდებული ხათთა წერით, ანუ ხატად ქმნით, ანუ მეტყველი ხატები სწორედ სიტყვის საშუალებით უნდა შექმნას. Სიტყვა კაზმული მეტყველების სახეები უნდა შექმნას. Და როდესაც ყველა ზღვაწლი დაფასებულია აბსოლუტურად, ვინც არ უნდა იყოს იგი, ვინ რა დროსაც არ უნდა შემოუერთდეს უფლის საქმეს ადამიანი, მისი ღვაწლი ყოველთვის არის შეუფასებელი, ფასდაუდებელი. Და აქ შეიძლება ჩვენ გავიხსენოთ ის მომენტი, როდესაც იგავები გავიხსენოთ უფლისა, როდესაც ის თავისთან მყოფ ადამიანებს, რომლებიც მუშაობდნენ ნებისმიერ მათგანს, ვინც რა დროს შემოერთდებოდა, ზოგი ადრე უერთდებოდა სამუშაო, ზოგი გვიან, ზოგი უფრო გვიან, მაგრამ ყველას გასამრჯელოს ერთნაირად უხდიდა. Ეს ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად ყველასთვის ერთნაირად გაიცემა ის დაფასება, ის
sakme, rats aris, ძალიან ღირებული, ადამიანთათვის, უფლისმიერი საქმისათვის, თვითონ აი ამ ღვთისკურთხეულ საქმედ ითვლება, არ შეიძლება ის იყოს იგნორირებული. ყველა მხრივ არის დასაფასებელი და დაფასებულიც, როგორი ცარ უნდა იყოს იგი, კიდევ ამბობ, რა დროსაც არ უნდა შემოუერთდეს თავისი ღვაწლით ესა თუ ის ადამიანი ამ საქმეს. Აი ეს სახელმეტყველება ძალიან მნიშვნელოვანი იყო აგეოგრაფიულ ნაწარმოებებში, ძალზე მნიშვნელოვანი და თითქოს აი ამ სახელმეტყველებისას, ანუ ხატად ქმნილი სახეებისა, ჩვენ გადავდივართ იმ ეპოქაში და იმ გმირების ემოციურ ფონს გავდივართ ჩვენ თვითონაც. თითქოს ეს ჩვენს თავზე ხდება, იმდენად ღრმა პროცესებია ეს და იმდენად თანამდები პროცესია ეს. ახლა რატომ სჭირდებოდა ქრისტიანობას ამგვარი მაგალითები? ქრისტიანობა არასდროს არ იბრძოდა ღიად სხვა აღმსარებლობების წინააღმდეგ, სხვა არაქრისტიანული რელიგიების წინააღმდეგ. მათი სიტყვა იყო ეს ნაწარმოებები, რომლებიც თავის სიტყვას ამბობდნენ, ესენი იყო შეუფასებელი ნაწარმოებები და ამიტომ თავიანთი ქმედებით, პერსონაჟთა ცხოვრებით, ეპოქის ნიშნების გამოხატულებით, ყველაფერი ისეთი კარგად იყო დანახული და ნაჩვენები, რომ აქედან გამომდინარე, ეს უკვე ახდენდა ძალიან ღრმა შინაარსიან ბრძოლას, იდეოლოგიურ ბრძოლას სიტყვის საშუალებით სხვა აღმსარებლობების წინაშე. როგორიც არის მაგალითად ავიღო წმინდა ნინოს ცხოვრებაში, წარმართული კულტურის, წარმართული სარწმუნოების წინააღმდეგ ბრძოლა ხდებოდა, შუშანიკის წამებაში მაზდეანობის წინააღმდეგ ბრძოლა ხდება, ეს იდეოლოგიურ სწორედ ამ სიტყვა კაზმული მწერლობის საშუალებით და აი ამ სიტყვების საშუალებით ღრმა ემოციური შინაარსის მქონე ნაწარმოებებით. სწორედ ასეთი ბრძოლა ხდებოდა მუსულმანური სამყაროს წინაშე, ცეცხლთაყვანის მცემლების წინააღმდეგ, აბოს წამების ცხოვრების განხილვით. რაც შეეხება ახლა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში აქ საერო და სასულიერო პირთა ცხოვრების უშუალო სურათები, პასაჟებია დახატული, დანახული, მათი ურთიერთობა, მათი ურთიერთშეთანხმება, მხარდამხარ სიარული, მაგრამ მაინც დისტანცირება, სულიერი სამყაროსი, სულიერი იერარქიისა, რაც უპირობოდ სწორედ მათი ღვაწლით იყო ნაჩვენები და განპირობებული, როდესაც ეს გზა მათ ღირსეულად გაიარეს და ღირსეულადაც დაიმკვიდრეს ეს საოცარი ადგილი, საოცარი ადგილი მეთქი ვამბობ, იმიტომ რომ მათი შრომა, მათი ღვაწლი, მათი მუხლჩაუხრელი ბრძოლა იავარქმნილი ტერიტორიების ახლიდან ასაყვავებლად, ასახორძინებლად, სწორედაც რომ იყო და მათი სულიერება, რომელიც განფენილი იყო და ძალიან ბევრს იკრებდა გარშემო და ყველაფერთან ერთად ღვთის საუფლოში ამკვიდრებდა უფრო მეტ ადამიანს და
Uamravi mimdevari uchndebodat mat, isini damoukidebelat aketebnen shemdgom taviant sakmebs ghirseulat sheumtsdarat da qvelaperma aman moidana is rom ak iqo utidesi pativiscema da utidesi tanadgoma, magram mociceba am sulieri ierarkhiis mimart. Ai amaze mindoda dghes mesaubra. Madloba uratghebisatvis. Kargat brzandebodet.